გამარჯობა, მოგესალმები, მე ლაშავარ და შენ იმყოფებით ჩემს არხზე. მაქვს ძალიან მაგარი ამბავი შენთვის. ისეთი გათამაშება კეთდება ამ არხზე, რომ ასეთი გათამაშება არასდროს არავის არ გაუკეთებია, არამარტო ქართული YouTube-ში, არამედ არანაირი YouTube-ში. ვფიქრობ, ძალიან გრანდიოზულია, რა თქმა უნდა, მადლობა სპონსორებს, ძალიან გრანდიოზული გათამაშებაა. მაგრამ სანამ კონკრეტულად გათამაშებაზე გადავიდოდეთ, აუცილებელია ვიცოდეთ წესები, თუ რა წესებით გავათამაშებთ ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, გამარჯვებულების არჩევა იქნება რენდომით, live რეჟიმში, მაგრამ არსებობს წესები კიდევ, რომლის დაცვაც გევალდებულებად, თუ გსურთ რომ მიიღოთ ამ გათამაშებაში მონაწილეობა, რადგან ბევრი გამოცდილება მაქვს გათამაშებების და ვიცი როგორც ხდება, ყოველთვის ან ერთი რამ არა აქვს შესრულებული ადამიანს და მერე ტეხავს რომ გამარჯვება ჩამოართვა, მერე მაყურებელი ცალკე გეჩხუბება, ის ცალკე გიბრაზდება და მოკლედ ალიაკოთია. ასე რომ პირდაპირ გეუბნები, თუ ეს მოთხოვნები არ გიქნება შესრულებული, არც ფიქრობთ გათამაშებაში მონაწილეობის მისაღებად, იმიტომ რომ ნამდვილად არ ვარ იმის ხასიათზე, რომ ვინმეს ვაწყენიო და ნურს თქვენ ჩაიგდეთ საკუთარ თავს მსგავს მდგომარეობაში, რომ იწყინოთ ვინმესგან. ასე რომ წესები, რომელსაც მე ახლა ჩამოგითვლით, რა თქმა უნდა, ჩამოვწერე, რათა არ მინდოდა რომ გამომჩენოდა რომელიმე. ძალიან ყურადღებით მოусმინეთ და წესების ჩამოთვლის შემდეგ აუცილებლად გეტყვით თუ რა და რაები იქნება გათამაშებაში. მაშასე. წესი ნომერი 1. უნდა გამოიწერო ჩვენი არხი. უნდა მონიშნო ზარის ღილაკი. უნდა დაალაიკო ეს ვიდეო და დატოვო კომენტარი. აუცილებელია ასევე გააზიარო Facebook-ზე და დათაგო ერთი შენი მეგობარი, რათა მანაც გაიგოს, რომ აქ, აი ამ არხზე არის ძალიან დიდი გათამაშება და შეიძლება შემოგვიერთდეს კიდევაც. ასევე მეგობრებო, საჭიროა გამოიწერო ჩვენი Instagram გვერდი და ასევე სავალდებულოა რომ მოიწონოთ ყველაფერი, რასაც ნახავთ ჩვენ Instagram გვერდზე. აუცილებელია ასევე გამოიწერო ჩვენი Twitter-ის აკაუნტი, მოკლედ, და ატვირთოთ თქვენსავე Twitter-ზე რაიმე სახის პოსტი და დაგვთაგოთ ჩვენ. ეს არის აუცილებელი ატრიბუტები მოკლედ ამ გათამაშების. ასევე ეს არ დასრულებულა, ეს უფრო პროსტა დასაწყისი. ასევე სავალდებულოა რომ ახლავე გაყობა ფანჯარაში თავი და აგინო მეზობლებს. ესეც დამერწმუნეთ, ძალიან საჭირო რამ არის. ასევე უნდა გქონდეს ჯარი გავლილი და ასევე სავალდებულოა, მეგობრებო, რომ წარმოადგინოთ რაიმე სახის ჯანმრთელობის დამადასტურებელი მოწმობა, ცნობა თუ რაღაცა მსგავსი. წონაში უნდა იყო კარგი შესახედაობის ადამიანი, თუ გოგო ხარ, იყავი გოგო. ესეც წესია, მეგობრებო. სავალდებულოა იყო საზღვარგარეთ ნამყოფი რამოდენიმეჯერ. ასევე უნდა გქონდეს პასპორტი, თუ პასპორტი არ გაქვს, უბრალოდ იყავი გოგო. არა პრობლემა, ერთხელ მაინც უნდა გქონდეს ჩემი ცოლის დაქალებზე ნაყურები და აუცილებელია, მეგობრებო, ერთხელ მაინც უნდა ყავდეს პუტინის სახალხო ნაგინები. სოფელში უნდა ყავდეს ბებია და ბაბუა და არ დაგავიწყდა ჩვენი MySpace-ის გამოწერა. სულ ეს იყო, მეგობრებო, წესები. მეტი დეტალები თუ გაინტერესებთ, აუცილებლად იქნება ვიდეოს აღწერაში. გემშვიდობებით და შემდეგ ვიდეოში გეტყვით თუ რა გათამაშდება. მე რა თქვა? მოდიან, ტკბილიანით პირდებიან. ჩვენ გონი ახვალე მოვლენზე. ინდისა წიებინა ნახოთ იმერგი გვარ დღეს რამდენი ვენაზვალეს უში მუღლები გეცორენ ამაღმა ჩამო